ლომებს უჯდებათ მე-11 სახლში. მე-11 სახლი არის მეგობრები, სოციალური ურთიერთობები, მეგობრობა არის ზოგადად. მსგავსი ჩემი აი მე რა ღირებულებებიც, იდეებიც მაქვს, აი მსგავს ადამიანებთან შეიძლება იყოს უკვე მიზიდულობა. აი შეიცვალოს ჩემი სამეგობრო, შეიცვალოს ჩემი სოციალური წრე, მაგალითად, ხო, სოციუმს მე-11 სახლი მართავს. შეიძლება ზოგი აქტიური გახდეს ძალიან სოციალურ ურთიერთობებში, ან სამსახურებრივად ძალიან გააქტიურდნენ სოციალურ კავშირებში. შეიძლება აქაც ისეთი ფრილანსერობის თემაც წავიდეს, მაგრამ ცვლილებები მეგობრებთან, ცვლილებები ახალი იდეების კუთხით, გათავისუფლება მოუნდეთ რაღაცეებისგან, იქ უკვე ნათალურში ურანის ატყობს იმის მიხედვით თავისუფლდებით. ზოგ შეიძლება ძალიან დიდი სურვილი კონდეს შეცვალოს რადიკალურად ცხოვრება თავისუფლების კუთხით, აი რაღაცა თუ იყო წლების განმავლობაში მაჯაჭვება, ახლა მე თავისუფლება მინდა სადღაც, ხო? აი ამოვისუნთქო, იქნება ქორწინება, ქორწინებისგან თავისუფლება მინდა, იქნებოდა ეს ოჯახისგან თავისუფლება მინდა. ან მძიმე სამსახური, აი ამ სამსახურისგან თავისუფლება მინდა ისეთი სამსახური, სადაც თავისუფალი ვიქნებიან. თავისუფლების ძლიერი მოთხოვნილება გაუჩნდებათ ლომებს, ოღონდ ვის როგორ ეს არ ვიცით ხო, აი აქ უკვე პირად რუკაზე არის დამოკიდებული. მე-11 სახლი არის ჩვენთან იდეების სახლი, მოულოდნელი იდეები შეიძლება ბევრ ლომებს ჰქონდეთ, მოულოდნელი ინსაიტები, ვთქვათ, რომ აი ჩემი ოცნებები და ჩემი მისნები რაც ჰქონდა, აი მოდი ახლა რაღაც სხვა კუთხით ვეცდები, რომ ამას მივახციო. აი ამის ტენდენცია შეიძლება ბევრისთვის გამოჩნდეს. ახალი იდეები, ან უცებ მეგობრები გამოჩნდნენ, რომლებიც შესთავაზებენ ახლებურ მიდგომებს თავის ცხოვრებაში, ხო? ახლებურად მოაგვარონ თავიანთი პრობლემები, მაგალითად. აი ეს ტენდენცია არის. სხვათა შორის მე-11 მე-5 სახლის შვილების ღერძი არის ჩვენთან და აი აქ შეიძლება შვილების თემაც გააქტიურდეს, როგორც ლომებისთვის, ასე მერწყულებისთვის, ხო? და ეს ურანს ცვლილებების შემოტანა უყვარს ამ ზონაში.